დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, შემოგვერთა კინომცოდნე ქეთევან ტრაპაიძე, ქეთევან დილომშვიდობისა ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. რამაც ჩიკვაძეზე უნდა ვისაუბროთ, მე დასაწყისში ვთქვი და კიდევ აღვნიშნა, რომ ალექსანდრე რეხვიაშვილის ფილმი გამოვა სულ მალე, დოკუმენტური ფილმი რამაც ჩიკვაძის ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ. ჩვენ გვინდა, რომ დღეს მისი შემოქმედება გავიხსენოთ. გენიალური მსახიობი გიორგი თქვა, სანამ შემოვიდოდით ეთერში, რომ მასზე რამდენსაც წერდნენ, რომ იმდენი არ დაუწერიათ, მგონი არც ერთ ქართულ მსახიობს. ხო, მეთანხმებით თუ არა? არა მარტო საქართველოს. არა მხოლოდ საქართველოს. თუმცა უფრო თეატრალური როლებით შეიძლება ითქვას, გახდა ის გენიალური მსახიობი. ასე ფიქრობს, მე მგონი უმრავლესობა. არ ვიცი, ამაში მეთანხმებით თუ არა? თეატრალური როლებით გაიცნო. რამდენად გამოიყენა ქართულმა კინემატოგრაფმა მისი ნიჭი? თავისთავად, იცით რა შეა საქმე? თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ რამაზ ჩიკვაძე მოღვაწეობდა პერიოდში, როდესაც ქართული კინოსთვის აი ორი სრულიად განსხვავებული პერიოდი მიიღება ერთმანეთს, ორი პროცესი მიიღება ერთმანეთს, მაშინ ბუნებრივია, რომ მისი ნიჭი და რესურსი სრულად არ იყო გამოყენებული. თუმცა აი რაოდენობის მიხედვით, ფილმების რაოდენობის მიხედვით, რა თქმა უნდა და პროდუქტიულობის მიხედვით ამას ვერ ვიტყვით, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ნიჭის სრულად გამოყენებას და შინაგანი რესურსის სრულად გამოყენებას არ გული ხმობ სამწუხარო და როდესაც ამაზე ვფიქრობ თუ სად შეიძლება და როგორ შეიძლება და მოთავსებულიყო განთავსებულიყო ის მისი რაღაც ულევი ექსცენტრიკა არტისტიზმი რომელიც სცენაზე ის სოფიო ვარსკვლავი იყო თავისი მოსაზრებით არა ყველა ჟესტი მისი აი უბრალოდ საუბრის ასე ყველაფერში არტისტული იყო საოცარი ადამიანი რა თქმა უნდა იმიტომ რომ როდესაც ექსცენტრიკა ვახსენე მე არ გულისხმობ ეს რაღაცა არტისტული ოსტატობის დონეზე შეძენილ უნარჩვევებს რომელიც შეიძლება როგორც ხელოსანმა შეიძლება მაგრამ ვერავით ამ შემთხვევაში ვერ განავითარებ გაგეთანხმებით რაც შეეხება იმ მოსაზრებას რომ ის უპირველეს ყოვლისა დრამატული თეატრის მსახიობი გახლავთ ეს ასეა, უდაოდ ასეა. 51 წელს დაამთავრა შოთა რუსთაველის თეატრის უნივერსიტეტი, მაშინ ინსტიტუტი გახლავთ კი ბატონო მიშა თუმანიშვილის მოწაფე გახლავთ. რა თქმა უნდა ეს მას რაღაც გარკვეულ ფუნდამენტს აძლევდა კი არა ძალიან დიდი ბიძგი მისცა მომავალი განვითარებისთვის და გარდა ამისა დაემთხვა ერთმანეთს ყველაფერი ნუ ჩვენ და სასიკეთოდ დაემთხვა იმიტომ რომ ჩვენ დღეს ამ მემკვიდრეობას ვაგრძელებთ კი არა ვაგრძელებთ მემკვიდრენი ვარ და მარაჩვეულებრივი შემოქმედების კი ბატონო და სკოლა ვიგულისხმე მეგონა და ამიტომ თვითონ შემოგეშველე და ფოტოა სკოლა ვედისი კი ბატონო არა რა ძანებ და მოხდა ისე რომ აი მისი ურთიერთობა და მისი თანამშრომლობა რუსთაველის თეატრთან აღმოჩნდა ის ტრამპლინი რომელმაც შემდეგ შექმნა აი ეს რაღაცა და გენიალური პროცესი მისი შემოქმედებისა და რობერტ სტურუასთან ტანდემში რა თქმა უნდა თავისთავად თუმცა მინდა ვთქვა რომ აი ზოგადი მოსაზრება იმის შესახებ რომ არსებობს შტამპები კი რასაკვირველია არსებობს სამსახიობო შტამპები რომ არსებობს რაღაცა არტისტიზმის ერთგვარი ნიშანი რომელიც ნუ არ შეიძლება განმეორებადი იყოს და მიუხედავად ყოლაფრისა რომ არტისტები ცდილობდნენ გაექცენ ამ ყოველივე ამას ის მაინც ჩნდება ამა თუ იმ სახიობში როგორი გენიალურ მოვლენასთანაც არ უნდა ქონდეს საქმე რამაც ჩხიკვაძის გენია ეს მითი დაამსხვრია მინდა ვთქვა შტამპებს გულისხმობს შტამპებს გულისხმობს რომ გავს ეს ადამიანი ერთმანეთს ხმას თუ რა თქმა უნდა და თავისთავად ეს თავისთავადობაა ეს ასეც უნდა იყოს აუცილებლად ასე უნდა იყოს რა თქმა უნდა ეხლა მე ელემენტარულ მაგალითს მოვიყვან გავექცეთ თუ შეიძლება ცოტა ხანი თიაც სულ ერთი წამით დავანებოთ ამას თავი მაინც ვიტყვი წინასწარ ვიტყვი რომ მე გული მწყდება რომ ჩვენ უამრავი მისი როლი არ აქვს ნანახი აი ხა მაგალითად ყარყარი არ მაქვს მე ნანახი ბუნებრივია ესპანელი მე საერთოდ არ ვიარებ რომ ბოლოს უკვე ცუდათ იყო ბატონი რამაზი და აი რუსთაველის თეატრიდან გადავიპარეთ სახიობები კი ბატონო ეს რუსთა უნივერსიტეტიდან რო გვენახა მისი ბოლო როლი აზდაკის მეც ნანახი მაქვს რუსთაველის თეატრში სიამაყი ხდა თქვა ეს ყველაზე გამიგნიერება რა მაქვს ეს ფაქტორის ჩვენი თაობის ადამიანებს უკვე კი ბატონო მაგრამ უამრავი რამ არ გვაქვს ნახა წარმოგიდგენი არ გვაქვს მეფელირი მენახი მაგრამ კადრები არსებობს რასაკვირველი არსებობს და სატელევიზიო თეატრის ეს კულტურა და ეს ძალიან კარგია იმიტომ რომ უამრავი რამ შემოუნახა უამრავი როლი არ გვინახავს რა შეიძლება გინახავს ქეთი აი ეხა ეს ნერგები
Ամ բատոնը ես նացղոտը գախոտ ներգելիդան ամ պիլմիստույս թե այամ ռոլիստույս մանձալ են բերը պրիզի դային սախորադա սայցոտ կարտուլ կինոչի միջնեուլի է էրթոտ խոլոզը սա ինտերեսոմ խատու սախետ մեկ ուծ իմպրովիզացիիս դոնեզը շեք մնա թիտքմիս խոլամ թավարի թույսեմա ռոմլիս չսախեպած ամպեսոնեզ է սա ուպրովնելիցիտ ես արգախլավտ արձ աղացա խելոնուրի ասև ուտկոտ աղաց ասակ օբրիվի նիշան թույսեմեպիս էր թոբլիովա ռոմոսաց խշիրա Թկատ լևան աբաշիցը շիադարես հոլիուդիս պսախիյովց, համաշխիկված է շիադարես հոլիուդիս աղիղաց, հատո, դրա արիս ես չվենի կոմպլեկսի ամ, ուդում ուդում իրիքի թիխոսը շիադարոն հոլիուդիս ռոմելի մեմ պսախիյովի, համաշխիկված, խտեպիտ ռա նիշտակ, մինտոքի առարով։ Մես միս ուբրալոտ իսինի ուպրո շեսած լուա չանդեն իմիտ ուամրոմ սոպլիոշի իգիտեպա հոլիուդիս պիլմեպի, թորեմ, չու են շեմ թխովաշիցրոմ ասե իգոս, ռատ պրոպեսիոնալի մսախիոբեպի, դիտի ռեջիսորեպի, իսու ինձ իծնովս կարտուլ կուլտուրածած, այլ են բերի իծնովս դամ է տանխվեպիտ խոմ, իսին իր ատկմով դա ասե արդվլի է, թավիս թավատ, դե իտուլ է բարոմ չու են էրդերթի կոպատովածել սուլ համոդենի մեկ արի ամոտիվ տեպախոլ մեխով, ուպիրու էլ ես խովրիս է շեմ տեկ մոդիս ռաղացած վա ասոցիացի էպի, ունեբրիվի արոմ ռամաս չեկված է պատչորիս կաղթատ էրթերթի։ Այուցիլ է բլատ ունդա իտկված, դարա, թունցակ ի դաք ու իր դիտրամող դա, այս ծորետ սոցրիալիզմակ է, այս ասև ուտքոտ ծուդի նիշանի կարտուլքի նոշիր ատքով դա իս խանա, իս թավոբակ, իս սազուգադոյբակ, իդեղերտխովի մեորեպ, դա սորետ ամի շեմ դեկ դա իծքո կարտուլ կինոշի օքրոս խանա, ձիեբեպիս պերիոդի, ռոդեսաց ռամաս չխիկված է, այի նել-նելա, միսի թույթ կոպադովիտ, տավիս թավադովիտ, միսի սախասիատոր նիշնեմիտ է, ապսոլիտուրած խամպուլաշի դա առամ խոլոտ կոմիկուրի մսախիրբիս դիապազոն շկուլի սմոպ, հատքմա ունդ, այ արգուլի սմոպ համասի միտ, ոմրամ հատքմա ունդա ախսենտեպա, ողոնդ Ալեկսանդրը ռեկուեշույս մագալութատ նամուշավորեք զաշինի սակեն սատաց։ Մենց խեշիցու գիշտեպ իրա ուշկի կարտես։ Հատքմա ունդա բունեբրիվի է իմի տոմրով մաս շեեց լոդա խելեցի պեպոդա առամ խոլոտ իմ շինագանի ռեսորսիս մոծի է բարած մաս ռոգործ արդիս ծախասիատեպտա, առամեց ծավլա,
ბუნებრივად გამოსდიოდა ის რომ სწავლობდა პერსონაჟს და ეძებდა მასში ახალ სახასიათო ნიშნებს. მუშაობა რეჟისორები რაც ყვებიან თუ გაქვთ ამის შესახებ. კომფორტული როგორც ვიცი მე როგორც ვიცი ერთ-ერთი ყველაზე კომფორტული გიშდებოდა თავის ხურებით თურმეტ. აი მე ბატონი კახის მონათხრობი მაქვს მოსმენილი. აი ეს შეეძლო დამშტარიყო და ეყურებინა და ბატონი კახი ყვება რომ მე დღემდე აი რომ დავინახო სადმე ჩემი თავი, ნუ აი ვერიდები მცხვენიაო და ერთხელ უთხარიო რას უყურებ კაცო და რა გინდა კაცო ჩემ თავს უყურებ შენ ხარ გაუბრაზდა თურმე კახი. ხო არა საოცრად ამას ყველა აღნიშნავდა რომ ის ძალიან მართლა ძალიან კომფორტული მსახიობი გახდა და გარდა ამისა ის რომ ყოველთვის აინტერესებდა პარტნიორი. ძალიან აინტერესებდა პარტნიორი. მე რა კოკოჩაშვილის ფილმს გაგახსენებ, სადაც მან, ნუ, არამთავარი ეპიზოდურ როლში შეასრულა, ასევე ცხელი ზაფხულის სამი დღე. გახლავთ ალბათ თან. კი, ესა გენიალური კადრები, როგორ უხსნის სცენას. კი ბატონო. დავიწყარია, როგორ თამაშობს. არა, საერთოდ ცხელი ზაფხულის სამი დღეზე როცა ლაპარაკობთ, ხო, ყოველთვის აი ეს რაღაცა ესეთი ეპიზოდური პერსონაჟი. წამოიწევ წინახეთზე და ძალიან მაინტერესებს, აი როგორ ახერხებდა რამას ჩხიკვაძე იქ სადაც ერთხელ მაინც გამოჩნდებოდა აბსოლუტურად ყველა დამაკავშირებელ პერსონაჟთან, მეორე ხარისხოვან პერსონაჟთან, თავარ გმირებთან. აი ქონოდა ესეთი განუწყვეტელი ემოციური კონტაქტი, იცით? ეს სცენაზეც იგრძნობოდა, ახლა იმ სპექტაკლებში, სადაც მე ვნახეთ, ყოველთვის მქონდა ამის განცდა და კინემატოგრაფში ყველგან სადაც ის ჩნდებოდა, უპირველეს ყოვლისა, აი ეს უწყვეტი რეალური ბუნებრივი კონტაქტის განცდა ხდებოდა. მის როცა ვკაცავთ, როცა ამის ექსცენტრიკაზე ვლაპარაკობთ, არ შეიძლება არ თქვათ, რომ ჩემი აზრით ის იყო აი მარჯანიშვილის ოცნების მსახიობი. მსახიობი, სინთეზური მსახიობი, რომელიც ყველა თავის რესურსს იყენებდა, გახდათ მუსიკალური, გახდათ საოცრად პლასტიკა. საოცრად თვითმყოფადი, საოცრად პლასტიკური, საოცრად მომხიბლავი. მაგრამ ყველაფრისება რაც არის უნდა. რა თქმა უნდა, იყენებდა უარყოფით და დადებით, ნეგატივ და პოზიტიურ თვისებებსაც, ყველაფერს. რანინა გახსოვთ ასეთი ქართული ანიმაციური ფილმი, მულტფილმი ძალიან საინტერესო, სადაც ის რამაზ ჩეკვაძე ერთადერთი მხოლოდ ის ახმოვანებს 7 და 8 პერსონაჟს ერთად. აი ეს არის ნათელი მაგალითი. მისი, ასე ვთქვა, შემოქმედებით მრავალწლოვანების ამრიმად დოკუმენტური ფილმიც იქნება მისი ცხოვრების და მოღვაწეობის შესახებ და ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი, რაც არ მინდა რომ ყურადღების მიღმა დაგვრჩეს, სოფლიო ვარსკვლავი, სოფი ლორენი ეწვია საქართველოს, როდესაც იტალიურ კინოზე საუბრობთ და სოფი ლორენზე, მე ვფიქრობ, რომ ყველაზე ღიმება ამ დროს და ყველაზე კარგი განწყობა, ყველასთან მოდის უკვე კარგი განწყობა. თქვენ რა სიტყვით, ერთი ორი სიტყვით რომ შეაფასოთ სოფი ლორენის შემოქმედება და ზოგადად იტალიური კინო. ჩიკვაძესაც დააკავშირეს. ორი სიტყვაში ამის და მაგრამ ცნობილი ფოტო არის სერგო ზაქარიაძესთან ერთად სოფი ლორენი სოციალურ ქსელში არის ხოლმე ხშირად აქტიურდება. იცით რა, როდესაც მითებზე დავიწყეთ საუბარი, მოდით გავადავაბოთ იქნება ეს თემა მოტივით, ვივაბოთ ერთმანეთს და ვთქვათ რომ აი სოფი ლორენი კიდევ ერთი არტისტი გახლავთ რომელმაც დაამსხვრია მითი იმის შესახებ რომ ასეთი გარეგნობის და ასეთი გარეგნული მონაცემების ქალი არ შეიძლება იყოს დიდი მსახიობი. ის ძალიან საინტერესო, ძალიან დიდი მსახიობი გახდათ მართლაც, მაგრამ მე უბრალოდ აქვე მინდა დავუმატო, არ ვიცი რამდენად კარგად იცნობს ქართული მაყურებელი იმ ფილმებს, სადაც ის როგორც დრამატული მსახიობი ჩნდება. და სწორედ ამიტომ მინდა დავასახელოთ ჩოჩარა. ალბერტო მორავიას მოთხრობის მიხედვით გადაღებული, რამოდენიმეჯერ იყო ნაჩვენები ქართულ ეკრანზე და ვისურვებდი რომ მაყურებელმა აი იქნახოს სოფი ლორენი აუცილებლად და იქ შეაფასოს მის იქ შეაფასოს მისი როგორც დრამატული მსახიობის მონაცემები, იმიტომ რომ მარჩელო მასტროიანთან მისი სამსახიობო ტანდემი ფილმები, რომელიც ნუ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, ახლა ქორწინება იტალიურად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე, ეს ყველაფერი ღიმილს გვრის, ბუნებრივი, ანუ ჩვენ თქმებით მისი გარეგნული რაღაცა შინაგანი არტისტიზმით ამ გასაოცარი მონაცემებით, მაგრამ ალბათ მაინც უნდა ვნახოთ ის როგორც მსახიობი აი ამ ფილმში. უნდა ვნახოთ სხვა განსხვავებული სოფი ლორენი ჩოჩარაში. კი ბატონო, ლამანჩელში მიუზიკლში უნდა ვნახოთ ის როგორც დრამატული პლანის მსახიობი, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სრულიად სხვა კუთხით, სრულიად სხვა რაკურსით შეფასება მისი, არა მხოლოდ მისი გარეგნული მონაცემებისა, არამედ მისი აი ამ დიდარი შინაგანი რესურსი. თუ არსებობს 83 წლის არის და არაჩვეულებრივ ფორმაში. შენ აპირებ მის ნახვას და მე გადმომეცი როგორ ფორმაშია სამახსოვრო. ხო, აი იცით რაშია საქმე, როდესაც საუბრობთ იმაზე თუ რამდენად მნიშვნელოვანია
ის ეტაპები, რომელიც გაიარა კინომ, დაუშვათ იგივე 60-ი, 70-იანი, 80-იანი წლები, მსოფლიო კინოს ისტორიას გულისხმობ, ხო? აი ამ შემთხვევაში ძალიან კაფიო ინდივიდები გვახსენდება. ალბათ შეიძლება ეს რაღაც მიკერძოებულად ჩერდეს, მაგრამ ამით ის ეპოქა გამოირჩეოდა, იცით? ისევე როგორც ქართული კინო. კაფიო ინდივიდებს ქმნიდა. ხო. და განსხვავებით, აი ერთგვარად როგორ გითხრათ, ნაკლებად მეტყველი, ნაკლებად საინტერესო თუ არა, ყოველ შემთხვევაში ნაკლებად განვითარებადი ხასიათებისაგან უახლესი პერიოდის კინემატოგრაფში. ის პერიოდი სწორედ ინდივიდებით გახლავთ მდიდარი, ერთ-ერთი მათგანი ატყობდა სოფი ლორენი. და ის საქართველოშია და როგორც ვთქვი, საქველმოქმედო კონცერტი გაიმართება, სადაც და ეს იქნება ასევე წარმოდგენილი სოფი ლორენი. აღარ გვაქვს დრო? სამწუხაროდ აღარ გვაქვს. ძალიან კარგია, რომ მალე იხილავს იმ ფილმს ტელემაყურებელი, რომელიც ვახსენეთ, რომელიც მართლაც გენიალურ მსახიობს რამაზ შეკვაძეს ეცნობა. სხვადასხვა ეს გვიყვარს ხოლმე ამების მოშველიება, წერან კი ვაკრიტიკებდი, მაგრამ ბრიტანული ტაიმსი წერდა, რომ რიჩარდ მესამეს ნახვის შემდეგ, ნუ ამ სპექტაკლში მართლაც ალბათ განუმეორებელი იყო, რომ ის იყო სოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი მსახიობი და ამით დავასრულოთ ჩვენი საუბარი. თავე თანხმობ. ის იყო არამხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის უდიდესი არტისტი, მართლაც სოფლიო მნიშვნელობის არტისტი. დიდი მადლობა ხეთი. დიდი მადლობა თქვენ. სამწუხაროდ ბევრი შეკითხვა ვერ დავსვით. კინოსაზრისით ქეთევან ტრაპაიძე საუბრობდა სტუდიაში, გავიხსენეთ გენიალური მსახიობი რამაზ ჩხიკვაძე.